რუბრიკის ვის ვირჩევთ დღევანდელი სტუმარი საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ოზურგეთის მერობის კანდიდატი შოთა გოგიბერიძეა. საარჩევნო სიის 8 ნომერი და პატრიოტთა ალიანსის ოზურგეთის მერობის კანდიდატი შოთა გოგიბერიძეა. ოზურგეთელ ამომრჩეველს მერობის კანდიდატის ავტობიოგრაფიას ვაცნობთ. შოთა გოგიბერიძე 1966 წლის 16 მარტს ოზურგეთში დაიბადა. 1991 წელს დაამთავრა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტი. 1992 წელს დაინიშნა ოზურგეთის რაიონის გამგეობის იურიდიული სამსახურის უფროსად. 1996 წელს მუშაობდა გურიის საოლქო პროკურორის თანაშემწედ. 1997 წელს დაინიშნა ოზურგეთის რაიონის გამგებლის პირველ მოადგილედ. 2000-2007 წლებში მუშაობდა გურიის სამხარეო ადმინისტრაციის სხვადასხვა სამსახურის უფროსად. 2007-2014 წლებში იყო კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი რეგიონული ლიდერი ეროვნული ფორუმიდან. ჰყავს მეუღლე მაკა გოგუაძე და ორი შვილი. შოთა გოგიბერიძის საარჩევნო პროგრამა უამრავ ასპექტს მოიცავს. მთავარ გათვლებს კი კანდიდატი იაფ სესხებზე, უფასო ჯანდაცვასა და განათლებაზე აკეთებს. დავეხმარებით ადამიანებს, გავცემთ გარკვეულ თანხებს 10-დან 50,000 ლარის ოდენობით ყოველგვარი პროცენტის გირაოს ფინანსური ვალდებულებების გარეშე. გარდა ამისა, ჩვენს პროგრამაში ძალიან დიდი ადგილი უკავია ჯანდაცვის პრობლემებს. ჩვენ ვეცდებით გავაკეთოთ უფასო სამედიცინო ობიექტი, ეს იქნება პოლიკლინიკური თუ ჰოსპიტალური, გააჩნია ბიუჯეტის შესაძლებლობებს. ჩემი პირადი პროგრამა და პროექტი გახლავთ და შეთავაზება ის, რომ აუცილებლად აღვადგენთ უნივერსიტეტის ფილიალს იმ უფასო ფაკულტეტების ხარჯზე, რომელიც არსებობს საქართველოს პოლიტექნიკურ და სახელმწიფო უნივერსიტეტში. პატრიოტთა ალიანსის მერობის კანდიდატი მის კვალიფიციურობაზე უსვამს ხაზს და მთავარ პლიუსად საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილებას ასახელებს. საჯარო სამსახურში მუშაობის ძალიან დიდი გამოცდილება გამაჩნია, ძალიან ბევრი თანამდებობა გამივლია და ყველა თანამდებობაზე, ყველა სამსახურში, სადაც ვიმუშავია, მე შევძელი ჩემი პატიოსნებისა და ზნეობრივი მიდგომების დაფიქსირება და ვფიქრობ, რომ და ზოგადადაც აღიარებულია ეს, რომ მე გახლავართ სახელმწიფო საჯარო სტრუქტურების ძალიან მაღალკვალიფიციური მენეჯერი, რომელიც სწორედ იმ ახალ შექმნილ სტრუქტურას, იმ შანსს ქალაქელებისათვის, რასაც თვითმმართველი ქალაქი ჰქვია და მისი სტრუქტურები სჭირდება მომავალი საქმიანობისათვის. შოთა გოგიბერიძის წარდგენას ოზურგეთის მერობის კანდიდატად პარტიის ლიდერები დავით თარხან-მოურავი და ირმა ინაშვილი დაესწრნენ.